Koris rajonis sopeli pxvenisi uqve ganaghmulia samushaobis saertashorisho organizatsia helotrastma chaatara omis shedega darchedeli aupetkebeli narchenebisgan gasuptavebuli sopeli adgilobrivi titmartvelobas uqve ofitsialurad gadases tseremonia sakartveloshi germanis elchi patricia flori daesro 2008 წლიდან დღემდე შიდა ქართლში განაღმული სამუშაოებისთვის სულ გერმანიის მთავრობამ 200.000 ევრო გამოყო ხვენიში 225 ჰექტარი მიწის ფართობი გაინაღმა ამ ტერიტორიიდან კასეტური ჭურვის 374 გერმანიის მთავრობისთვის მნიშვნელოვანი იყო შიდა ქართლის მოსახლეობას უსაფრთხოდ ეგრძნოთავი და ლიკვიდირებული ყოფილიყო კასეტური იარაღის ნარჩენები.